რამდენად გამჭვირვალდი მიმდინარეობდა ექსტერნის გამოცდები სოფელ აჭყვისთავის საჯარო სკოლაში, საკითხს ქობულეთის რესურს ცენტრი შეისწავლის. ფაქტი განსახილველი მას შემდეგ გახდა, რაც სკოლისის მოსწავლეები, რომლებმაც რამდენიმე საგანში საგამოცდო ბარიერი ვერ გადალახეს, დირექტორს დაუპირისპირდნენ და გამოცდაზე არასწორი პასუხების კარნახში დაადანაშაულეს. სულხან მესხიძე შეესადა გაერკვია, რა პასუხი აქვს ბრალდებებზე თავად დირექტორს. აჭყვისთავის საჯარო სკოლაში ჩატარებული საექსტერნო გამოცდების შედეგების გამოცხადების შემდეგ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა გამოიძახეს. არასასურველი შედეგების მიზეზით ორი მოსწავლეს შეუძლოდ გახდა. მოსწავლეები ირწმუნებიან, რომ ტესტების პასუხები დირექტორის შორენა მენაღარიშვილის დახმარებით ჩაწერეს, რაც შემდგომში არასწორი აღმოჩნდა. მათ შეფასებით დირექტორმა ისინი გამოცდაზე შეგნებულად ჩაჭრა, თუმცა მოტივი მათთვის უცნობია. დირექტორი შემოვიდა შაბათს რუსულის გამოცდაზე, თვითონ მის საგნის გამოცდაზე გვესტრებოდა მან თვითონ და დაგვაწერინა მან და რაც მან დაგვაწერინა ის ყველა იყო არასწორი. არ უნდოდა ალბათ ჩვენი გადაყვანა და ჩვენი ექსტერნა ჩაბარება რა, არ უნდოდა, ესე გამოდის. დაგვეხმარა, შემოგვახაზინა პასუხები. ეს იქნება, გვითხრა. მე გათავთი თავიდან ამ წინადადებას, რომ დირექტორი დაგხმარებოდა ტესტების შემოხაზვაში. მგონი არ ავით გეხმარებიან და სწორ პასუხს გეუბნებიან, შენც რატომაც არა. სკოლაში ტესტირების მიმდინარეობის ამსახველი კადრები არ არსებობს, ამიტომ მშობლებისთვის უცნობია, რა გახდა მოსწავლეების გამოცდაზე ჩაჭრის მიზეზი. ისინი დირექტორის ნაკარნახევი პასუხების გამო მიღებული შედეგების გასაჩივრებას გეკმავენ. სამართლებრივად ამგლად ვაპირებ აი მოსწავლის გაგრძელებას როგორც მშობელი, იმის გამო რომ ჯერ პირველ რიგში რომ ექსტერნის გამოცდები როცა ბარდება, იმის უფლებაც არ აქვს დირექტორს, რომ შედიხარ და მით უმეტეს პასუხები შეტანს. თუ შეგაქვს პასუხი არასწორი და რატო რა ინტერესი ქონდა ეს ნამდვილად ვერ გავიგე, ვერც ვისგან მივიღე ეს პასუხი. ბავშვები დარჩენ დღეს ძალიან ასე რომ ვთქვათ გაკვირებული და შეურაცხყოფილებიც კი. მოსწავლეების პრეტენზიებს არ იზიარებს შორენა მენაღარიშვილი. ტესტირებაზე მიღებულ არასასურველ შედეგებს აჭყვისთავის სკოლის დირექტორი მოსწავლეების მოუმზადებლობით ხსნის. ანუ თქვენი მასამბეთ რომ მე უკარნახე პასუხი და იმიტომაც მიიღეს დაბალი შედეგი. მე არ მოწადებ თვითონ. მე ვესწრებოდი ქართულის გამოცდას, მე ვესწრებოდი ინგლისურის გამოცდას და ამ საგნებში არ აქვს დაბალი შედეგი. თუმასე იყო, როგორც ამბობთ, მაშინ იმ საგნებშიც ბუნებრივია დაბალი უნდა იყოს შეფასება. დირექტორის პოზიციას იზიარებს ერთ-ერთი პედაგოგი, რომელიც ექსტერნების გამოცდას აკვირდებოდა. მზია წულუკიძე ირწმუნება, რომ დირექტორს მოსწავლეებისთვის პასუხები არ უკარნახია. არა, კარნახობას ნამდვილად არ ჰქონდა ადგილი. აჭყვისთავის საჯარო სკოლაში შექმნილ ვითარებას მუნიციპალიტეტის რესურს ცენტრი შეისწავლის. ექსტერნის გამოცდის ჩატარებიდან არაუგვიანეს 10 დღის ვადაში პრეტენზია წარედგინება რესურს ცენტრსა, შესაბამისად კომისია განიხილავს წარდგენილ პრეტენზიას. გამოცდაზე ჩაჭრილ მოსწავლეებს შედეგების გასაჩივრების შესაძლებლობა 10 დღის ვადაში აქვთ.